Discuția ახალგაზრდები საჭიროებებზე Radio Atinatis Eterში. Gadacema მომავლის თაობა. Გვისმინეთ, გვიყურეთ და იაქტიურეთ Facebook-ზე. Ან დაგვირეკეთ 571-07-1059. Ყოველ ხუთშაბათს 16 საათსა და 15 წუთზე. Შემოგვიერთდით და დავიწყოთ ცვლილებები ერთად. Მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა მომავლის თაობა, რომელიც ეთერში გადის ასოციაცია ათინათის მიერ. Დღეს გადაცემას მე თეკო შონია გავუძღვები. დღევანდელი გადაცემის თემა კი იქნება გენდერული უთანასწორობა. Დღეს გადაცემაში სტუმრად გვეყოლება სამოქალაქო აქტივობისა და თანასწორობის ცენტრის ხელმძღვანელი ციცინო შენგელია და ასევე ქალთა საკონსულტაციო ცენტრის სახლის ზალდობის მსხვერპლი ქალებისა და ბავშვების კრიზიული ცენტრის მენეჯერი ცაბუნია ვართაგავა, რომელიც ასევე თანასწორობის მოძრაობის ზუგდიდის რესურს ცენტრის კოორდინატორი. Გამარჯობა და პირველ რიგში მადლობა სტუმრობისთვის. Პირველი კითხვით თქვენთან გადმოვალ, ქალბატონ ციცინო, რომ მოგვიყვეთ თქვენი ორგანიზაციის შესახებ, პირველ რიგში საქმიანობაზე, რას აკეთებთ და რა აქტივობებს ახორციელებთ ამჯერად ამჟამად. Მოგესალმებით, ჩვენი ორგანიზაცია სამოქალაქო აქტივობისა და თანასწორობის ცენტრი უკვე 4 წელია რაც დაფუძნდა და ფუნქციონირებს. Da, მუშაობთ ძირითადად ქალთა და გენდერულ საკითხებზე, არის ფემინისტური ორგანიზაცია, მხოლოდ ქალები არიან დასაქმებულები ჩვენს ორგანიზაციაში. Მუშაობთ ისეთ საკითხებზე, როგორც არის ქალთა პოლიტიკური მონაწილეობა, გენდერული ბიუჯეტის ფორმირება, ასე ვართ გენდერული საბჭოს წევრი ორგანიზაცია. Ასე ვმუშაობთ ახალგაზრდებთან ცნობიერების ამაღლების კამპანიაზე, ვმუშაობთ ისეთ პროექტებზე, როგორც არის ქალთა სივრცე, სადაც ახალგაზრდა გოგონების და უფროსი თაობის ჩართულობით ვახდენთ საზოგადოებრივ ცვლილებებს, ვაკეთებთ ადვოკატირების კამპანიებს და ზოგადად ვღებულობთ მონაწილეობას ქვეყანაში მიმდინარე აქტიურ პროცესებში. Ძალიან დიდი მადლობა, ახალგაზრდები ახსენეთ და აღნიშნავ, რომ მე ნამყოფი ვარ თქვენს ერთ-ერთ ტრენინგზე, სადაც ასევე ვისაუბრობთ უფრო სწორედ ზუსტად აი ამ საკითხზე, გენდერული უთანასწორობა. Რას ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია ასეთი ტრენინგები ახალგაზრდებისთვის, იმიტომ რომ მე ის შეხვედრა თქვენთან საკმაოდ კარგად ამამახსოვრდა და ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ისეთი საჭირო ინფორმაცია მივიღე. Რას ფიქრობთ, რამდენად უნდა ჩაერთონ ახალგაზრდები ასეთ აქტივობაში და არის თუ არა საჭირო დოზით დღეს? Პროექტში ძალიან დიდი მადლობა ამ სიტყვებისთვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ახალგაზრდების ჩართულობა, იმიტომ რომ გენდერზე სწავლება იწყება ძალიან ადრეული ასაკიდან. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითმართველობა ბაღებში დაიწყოს უკვე ამ ხრივ საგანმანათლებლო რეფორმის ჩატარება და უკვე ბაღის ასაკიდან ვასწავლოთ გოგონებს და ბიჭებს, თუ რა არის გენდერი, რას ნიშნავს. Zogadat e socialuri rolebi da shesabamisad uqe miwiqebt iset akhalgazda taobebs romlebits metnaglebat upro gatvitsnobierebulebi aren da upro jansagat uqureben da upro karg da sorghirebulebebsze izrdebian. Akhalgazrdebistvis dghes mdgomareobit zalyan bevri proekti aris da zalyan bevri kampania khortsieldeba tsnobierebis amaglebisvis, magram zalyan mishnelovani ari ro es არ იყოს ეს ვთქვათ ერთჯერადი ხასიათი, ანუ მუდმივ რეჟიმში უნდა ვიყოთ ჩვენ ახალგაზრდებთან კომუნიკაციაში, იმიტომ რომ ახალგაზრდები სწორედ ის ძალახართ, რომელიც ქმნის სახელმწიფოსთვის ადამიანურ რესურსს. Იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა საქართველო მოგახსენებთ, ახლა ისეთი ეკონომიკური დოვლათებით არ გამოირჩევა სხვა ქვეყნებისაგან, მაგრამ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ადამიანური რესურსები. ანუ თქვენი სახით, ახალგაზრდების სახით და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ინტელექტუალური რესურსის განვითარება მოახდინოს ჩვენ ამ ქვეყანამ და მითუმეტეს ისეთი ახალგაზრდები, რომლებიც რეგიონში ცხოვრობენ და ქმნიან ესე ვთქვათ ახალგაზრულ ეკოსისტემას თავიანთ რეგიონში, ძალიან მნიშვნელოვანია მათთან ტრენინგებით, ვორქშოპებით მუშაობა იმისთვის, რომ ამ ახალგაზრდების გადინება არ მოხდეს, ამ ახალგაზრდების დამაგრება მოხდეს ადგილზე, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ ხელს შეუწყობს საზოგადოების ჩამოყალიბებას და ფორმირებას და უფრო ტოლერანტი, უფრო ჰუმანური და უფრო მაღალ ღირებულებებზე აგებული ურთიერთობები გვექნება. ნამდვილად, ძალიან დიდი მადლობა. გადმოვალ თქვენთან, ქალბატონ ცაბუნია, თქვენც ორიოდე სიტყვით რომ მოგვიყვეთ თქვენი ორგანიზაციის და თქვენი საქმიანობის შესახებ. Მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და ამ საკითხით დაინტერესებისთვის. ამ შემთხვევაში მე ვისაუბრებ ორი ორგანიზაციის სახელით. Პირველი ეს არის თანასწორობის მოძრაობა, რომელიც ზუგდიდში დაახლოებით 4 წელია უკვე რაც ფუნქციონირებს. ეს არის ლგბტ ორგანიზაცია, რომელიც იცავს ლგბტ უფლებებს.
ჩვენ ვმუშაობთ მთელი რეგიონის მასშტაბით და ვცდილობთ, რომ გავიდეთ აფხაზეთის მოსახლეობასთანაც, გვქონდა მცდელობა და წარმატებული მცდელობაც რამდენიმე. Ძირითადად ჩვენი ახლა ამ ორგანიზაციის საქმიანობის სფერო არის HIV ინფექცია, შიდსის პრევენცია. Თუმცა, რა თქმა უნდა, სხვა აქტივობებსაც ვახორციელებთ, საკმაოდ აქტიურად ვართ ჩართული ზოგადად ქალაქის ცხოვრებაში, რაღაცა აქციები თუ ეწყობა ხოლმე, ძირითადად ყოველთვის მონაწილეობთ ამ აქციებში, თუ რა თქმა უნდა ეს ეხება ადამიანის უფლებებს. Მეორე ორგანიზაცია ეს არის, როგორც უკვე ახსენეთ, ქალთა საკონსულტაციო ცენტრის სახლი, კრიზისული ცენტრი, რომელიც მდებარეობს ზუგდიდის ერთ-ერთ სოფელში. ორგანიზაცია ემსახურება ძალადობის მსხვერპლ ქალებსა და ბავშვებს. Კრიზისული ცენტრის მთავარი ფუნქცია არის, რომ მსხვერპლი მიიღოს ცენტრში იმ დროს, როდესაც ძალადობა არის ახალი მომხდარი და მსხვერპლს არ აქვს არსად იმ მომენტში წასასვლელი. ხშირად ეშლებათ ხოლმე თავშესაფარში, თავშესაფარს უფრო სხვა სპეციფიკა აქვს, იქ დიდი ხნით რჩებიან ადამიანები. ჩვენთან დაახლოებით ვთქვათ, ეს ხდება 7 დღიდან 2 კვირამდე. Da, am chinuit manzul, da, upravo, da, crezisul centrul funcțional, da, adamenii imi tot așa darce, upravo, da, și am dat moviziu, tot așa alternativul, tot așa se pare, sadat se adamenii, și am dat moviziu, tot așa se cadau, da. Ai ძალიან ხშირად ვინ მოგმართავთ ხოლმე? Ai განსაკუთრებით რეგიონში რამდენად არის ეს პრობლემა და რამდენად არის მომართვიანობა, ისე ვთქვათ. Თანასწორობის მოძრაობას რაც შეეხება, როგორც ვახსენე, HIV ინფექციის პრევენციაზე ვმუშაობთ, ამიტომ ძირითადად მოგმართავენ თემის წევრები, ვისაც აქვს სარისკო ქცევა იმისთვის, რომ დაინფიცირდეს HIV-ით. ტესტებს ვატარებს და ასევე უსაფრთხო სექსის შესახებაც მოკლედ სხვადასხვა მასალებსაც გავცემთ და პლუს საინფორმაციო კამპანიებსაც ვაწარმოებთ. Რაც შეეხება კრიზისულ ცენტრს, ეხლა რომ გადავხედოთ, თქვა უკვე 2 წელი გავიდა რაც ფუნქციონირებს და ცოტა უფრო თამამად შემიძლია პრაქტიკაზე დამყარებული ეს ინფორმაცია მოგაწოდოთ. ძირითადად ჩვენი ბენეფიციარები ყოფილან ქალები და ასევე ძირითადად არიან ხოლმე ქალები, ვისაც ყავთ 2 ან მეტი შვილი. ეხლა რომ გადავხედოთ ჩვენს მუშაობას, მაგალითისთვის რომ ვთქვა, რაღაც 30 შემთხვევიდან 20 მაინც იყო ასეთი შემთხვევა, როდესაც შვილებიც ყავდა პლუს და ცხოვრობდნენ სოფლებში, სხვათა შორის ზუგდიდიდან საკმაოდ მოშორებით სოფლებში. Გასაგები, ანუ ძალიან ხშირად გვესმის სიტყვა გენდერული უთანასწორობა და ქალთა უფლების დარღვევა. Ანუ რა არის საჭირო იმისთვის, რომ საზოგადოებაში ეს გენდერული ბალანსი იყოს დაცული და ზოგადად რას ნიშნავს გენდერული უთანასწორობა? Აი ძალიან მოკლედ რომ გითხრათ ხოლმე ასეც. Ხო, მოდი ესე ვთქვა, უთანასწორობა ეს არის უკვე პრობლემა, მაგრამ ზოგადად ტერმინი, როგორც ესეთი გენდერული თანასწორობისკენ არის რისგანაც მიიღოთ. ბალანსი რო დავიცვათ, ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია საბალანსო რაღაცა, თანაბარი ზომის, ესე ვთქვა, თანაბარი მოცულობის სიძლიერის რაღაცა უნდა გქონდეს, რომ ამის შორის მეორე ბალანსი დავიცვათ და სასწორის ორი პინი გავათანაბროთ, ხო? ამ შემთხვევაში ქალთა უფლებები ზე საუბრისას მოდი თქვა, რომ ქალების უფლებები არ არის სიტყვაზე ქვეყანაში დაცული და არ არის ქვეყანაში თქვა იმ სიძლიერით წარმოდგენილი, რომ რაღაცასთან ბალანსში მოვიყვანოთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჯერ ქალთა უფლებების გაძლიერება, ანუ ყველა ის საერთაშორისოდ მიღებული ნორმის აღიარება, ისე ვთქვათ, და პრაქტიკაში მიღება, არა მხოლოდ დოკუმენტებში, იმიტომ რომ საგანუნდებლო თვალსაზრისით ძალიან კარგად არის ეს ბაზები მოწესრიგებული, მაგრამ პრაქტიკაში და ისე ვთქვათ, ახსრულების ნაწილში ცოტა მოვიკოჭლებთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჯერ პირველ რიგში ქალთა უფლებები დავინახოთ, ქალთა საჭიროებები დავინახოთ, ამ პრობლემების მოგვარებაზე ვიფიქროთ. და როგორც კი უკვე რაღაცა შესაძარებელი გვექნება იმისთვის, რომ ბალანსზე ვისაუბროთ, მე უკვე ძალიან მნიშვნელოვანია ამ ბალანსის დაცვა, იმიტომ რომ ძალაუფლების დათმობის მომენტი ძალიან ძნელად მისაღწევია ხოლმე იმ საზოგადოებაში, სადაც მასკულინური წყობილება, იმიტომ რომ თუნდაც პატარა ოჯახის დო მაგალითზე რო ავიყვანოთ, ხო? სახი შეიძლება ქალი იყოს მატერიალურად შემომტანით და ვთქვათ საორგანიზაციო და საოჯახო საქმეებში ჩართული, მაგრამ ამხელს რომ მკითხო ოჯახში უფროსი ვინ არის, აუცილებლად გეტყვის რომ მამაკაცი, იმიტომ რომ ის თავს ვერ აიდენტიფიცირებს როგორც ესე ვთქვათ გადაწყვეტილების მიმხები პირი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ აი ეს ესე ვთქვათ კომპონენტი ქალებში გადავლახოთ, დავინახოთ საჭიროებები, როგორც აღვნიშნე და მნიშვნელოვანია მე უკვე ვისაუბროთ იმაზე, რომ საზოგადოებაში გვჭირდება ბალანსი. Და ზოგადად, ხო, ჩვენს ესე ვთქვათ საზოგადოებრივ წყობილებას რო გადავხედოთ, გენდერული დისბალანსი უფრო გვაქვს ხოლმე, ვიდრე ბალანსი. იმიტომ რომ არის ხოლმე ხა შემოვიდა ხელოვნური
ესე ვთქვათ, ნორმები, იგივე კვოტირები სახით იმისთვის, რომ პარლამენტში ქალთა რაოდენობა გავზარდოთ, იმისთვის, რომ თვითმართველობის არჩევნების დროს საკრებულოებში გაიზარდოს ქალი წარმომადგენლების რაოდენობა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, თუნდაც. არ არის ეს ყველაფერი ქმედითი? Რას გულისხმობ? აი გენდერულ კვოტირებს, ანუ სავალდებულო ნორმებს? სავალდებულო ნორმა, რა არის ეს სავალდებულო ნორმა? ყოველთვის ყველა ქვეყანაში არის დროებითი რაღაცა ნორმა, მანამ სანამ ესე ვთქვათ გავითავისებთ და ამ გარდამავალ პერიოდში ვიქნებით. ძალიან ბევრი ესე ვთქვათ მოწინააღმდეგე გამოუჩნდა თუნდაც ამ გენდერული კვოტირების საკითხებს, იქიდან გამომდინარე, რომ ზოგმა თქვა, რომ აი მე ძალიან შეურაცხყოფს ქალებს და როგორ შეიძლება ქალი რომ მხოლოდ იმიტომ რომ ქალია რაღაცა პარლამენტში სიაში. ოღონდ სხვა დროს არაფერს კითხებიან ხოლმე რაში აგვაყენებს შეურაცხყოფას მარტო ეგ თვითონ გადაწყვეტეს. ხო, აი ცამუმ ძალიან სწორად ხმარ, რომ ამ შემთხვევაში ძირითადად მაინც კაცები აღშფოთნენ, რომ შეურაცხყოფელია ეს და ქალებს არ გკითხეს, კაცო შეურაცხყოფელია ეს ჩვენთვის თუ არ არის. ხო, ისევ კაცებმა მიიღეს ჩვენზე გადაწყვეტილება. შეხოთაშორის ყველაზე სასაცილო არის ის, რომ ერთ-ერთი პარტია, რომელიც გენერალ კოტირებას მხარს არ უჭერდა, თქვა, რომ თავიანთ პარტიაში ძალიან ევროპული ღირებულებები აქვს და ასე რომ ეს შიდა პარტიული კონკურენცია და შიდა პარტიული დემოკრატია აქვს და არ უჭერთ და ეხა უბრალოდ დასახელება არ მინდა ამ პარტიის რაღაც რეკლამაში ან იმაში არ ჩამეთვალოს და გამოვიდა ამ პარტიის ესე ვთქვათ ბანერი, სადაც სამი მამაკაცის გვარია მიწერილი და მის რდილობისთვის ერთი ქალის გვარიც მაინც იქ ეწერათ, თქო რომ დაგვანახოთ რომ მართლა ევროპული ღირებულება. ანუ ძალიან ჭირს ხოლმე რა ამისთვის, იმიტომ რომ იმისთვის რომ ქალი კონკურენტუნარიანად აღიქვა, ხო, ძალიან ხშირად ისეთი მითების და ისეთი რაღაცა აბსტრაქტული რაღაცაები ვალდებულებების გადალახვა გვიწევს ხოლმე ქალებს და ძალიან ძნელია. მენტალიტეტზეც ხო არ არის დამოკიდებული. რა არის ეს კაცების მენტალიტეტი? მე ჩემი ევროპული გამოცდილებიდანაც გეტყვით, რომ ყველგან ერთნაირია, ანუ რომ უჭირთ კაცებს ამ ძალაუფლების დაცემას. შესაბამისად, ევროპულ ქვეყნებში რა თქმა უნდა უფრო კულტურა მაღალია და ისინი თავიანთ თანასწორად აღგიქვამენ და კონკურენციაში შემოდიან, იმიტომ რომ ეხლა ქართულში შეიძლება გაიგო მხოლოდ ესეთი ფრაზა, აი ცაბდამი თანხმება ალბათ ერთ-ერთ შეხვედრაზე ერთად მოვისმინეთ ეს ფრაზა, აი ქალი ხარ და რა გელაპარაკო. რატო ქალი ვარ და ლოგიკა არ მივარგა, ქალი ვარ და მეტყველება არ მივარგა, ქალი ვარ და ვერ გავიგებ, თუ რა პრობლემა მაქვს, რომ ქალი ვარ და რა გელაპარაკო, რატო რა უნდა მელაპარაკო, ხო? ამიტომ ეს მომენტები არის ხოლმე ძალიან ხშირად და მით უმეტეს მე შეხოთაშორის ახალგაზრდებთან რომ ვმუშაობ, მაშინ სულ ვცდილობ ხოლმე რომ რაღაცნაირად ეხა ეს რომ სულ ვცდილობ ხოლმე რომ აი სკოლაში არ შეგუოთ ვეუბნები ახალგაზრდებს აი ამ გენდერულ როლებს, რომელსაც თქვენ განიჭებთ. იმიტომ რომ მეც მყოლია მასწავლებლები, რომელსაც უთხრობთ რომ ვიმე ფიზიკა არ არის ეხა ქალის საქმე და დაანებე თავი არ გინდა შენ ეხა ამაზე და მით უმეტეს რომ კარგად გამომდიოდა და ვსწავლობდი, ხო? არ არის ეს ქალის საქმე და რა გინდა და ოკეი, კარგი, რაღაცნაირად ჯავთვალე რომ არ უნდა მინდოდეს, ხო? არის ესეთი რაღაცები. ახლა ბიჭებს უფრო აი შენ უტექნიკურად უნდა იაზროვნო და კაცების ტვინი უფრო სხვანაირი და ხშირად სკოლაშიც გვიდებენ ხოლმე ამას თავში და მე რა ვცდილობ რომ იქ აი არ ყოფილა ეს ჩემი საქმე და რაღაცნაირად გავერიდო. ხო, აი თავიდანვე უკვე სკოლის ასაკიდანვე და უფრო დაბლად საუცილებლად აზროვნების და თვითშეგნების საკითხია და ვფიქრობ რომ აუცილებლად მნიშვნელოვანია მეტი არაფორმალური განათლება, მეტი ტრენინგი, იმიტომ რომ ახალგაზრდა რა აზროვნებითაც გაიზრდება და რა ღირებულებითაც შესაბამისად შემდეგ მომავალშიც იქნება იგივე და კიდევ უკეთესი. ქალბატონო ცაბუნია, ასეთი კითხვით გადმოვალ თქვენთან, თქვენს ორგანიზაციაში გქონიათ თუ არა ისეთი პრაქტიკა, აი ზუსტად ეს გენდერული უთანასწორობის დარღვა, უთანასწორობის დარღვევის შესახებ, რა ღონისძიებებს მიმართავთ ხოლმე პირველ რიგში არსებული პრობლემის მოგვარების მიზნით? ზოგადად ეს დისბალანსზე როცა ვსაუბრობთ და რაღაც უთანასწორობაზე ძალიან ბევრ კომპონენტს მოიცავს, ხო? ყველაზე გამოხატული ამ შემთხვევაში ალბათ არის ძალადობა, ფიზიკური ძალადობა, იმიტომ რომ ყველა ხედავთ ამას შედარებით ადვილი დასანახია და შემდეგ მიდის შეიძლება ჩავშალოთ იქ რაღაცა ეკონომიკური ძალადობაც შეიძლება იყოს ამ დისბალანსის ერთ-ერთი და ვთქვათ სხვა ბევრი უფლების დარღვევა. მათ შორის პოლიტიკა ახსენაც იცინდა, ვთქვათ იქაც შეიძლება ბევრი რაღაცა იყოს დისბალანსში, ხო? ხოდა, რაც შეეხება ჩვენს საქმიანობას, ორივე ორგანიზაცია პრინციპში მუშაობაში ერთობა ზუსტად იმ შემთხვევაში, როდესაც რაღაცა ირღვევა და ისე არ არის როგორც უნდა იყოს.
თქვათ კრიზისული ცენტრის შემთხვევაში ეს არის უშუალოდ პირდაპირ ძალადობა, რომელიც არის ხილვადი და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ვერთვებით ჩვენი სოციალური მუშაკებით, ფსიქოლოგებით და თუ საჭირო გახდა იურისტებითაც. პირადადაც მაქვს ხოლმე კომუნიკაცია თქვათ სამართალდამცავ ორგანოებთან, სასამართლო სანაც მქონია კომუნიკაცია და ესე ვაგვარებთ, ან ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენი ბენეფიციარის უფლება იყოს დაცული. რაც შეეხება თანასწორობის მოძრაობას, აქ კიდე ბევრად უფრო რთულია საკითხი, როდესაც ვსაუბრობთ თქვათ ქალთა უფლებებზე და სხვადასხვა უფლების დარღვევაზე. ორმაგი და ათმაგი პრობლემა არის ხოლმე ლგბტ ადამიანების უფლებების კუთხით, განსაკუთრებით თქვათ ხშირად საუბრობენ მაგალითად გეი მამაკაცების უფლებებზე, თუმცა აი ლესბოსელი ქალები საერთოდ უხილავი თემაა და იქ კიდე უფრო ძალიან აი ხილვადობაც კი ჯერ რო პრობლემაა, შემდეგ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ ჩაშლილად რამდენი რაღაც შეიძლება იყოს. ანუ მოწყვლადობა, როდესაც არის რაღაცის გამო, ამ შემთხვევაში სქესის ან გენდერის გამო, ლგბტ თემს როცა ეხება საკითხი, ამ მოწყვლადობას კიდე სხვა სტერეოტიპები და სტიგმები ემატება. ამ დროსაც ჩვენ ვერთვებით, ჩვენი იურისტებიც მუშაობენ, თქვათ აი რაღაცა ელემენტარული მაგალითიც რომ მოგიყვანეთ, უფრო რეალური რო გახდეს და ეს აბსტრაქტულად არ ვისაუბროთ ხო ამ საკითხებზე. მაგალითად ორიენტაციის გამო, უბრალოდ იმის გამო, რომ ადამიანმა ვიღაცა თამსაქმებელმა მოკლედ იფიქრა, რომ კონკრეტული ადამიანი იყო გეი ან ლესბოსელი, ამის გამო გაათავისუფლა სამსახურიდან თავისი დასაქმებული, ესეც არის ერთ-ერთი უფლების შელახვა და ამ შემთხვევაშიც ჩვენი იურისტები ამ საკითხზე მუშაობენ. კიდე გარდა ამ საკითხებისა, ვთქვათ, განსაკუთრებით პრობლემური არის ტრანსგენდერი ადამიანების ცხოვრება საქართველოში და ზუგდიდში ხო საერთოდ. აქ საერთოდ თვით გამოხატვის უფლებაც კი დარღვეული აქვთ ამ ადამიანებს, სხვა საკითხებზე რო აღარ ვისაუბრო და იმის იქით, ყველა უფლება ადამიანს რაც შეიძლება დაერღვას, თუნდაც ჯანმრთელობის და სიცოცხლის უფლებაც კი ტრანსგენდერი ადამიანების შემთხვევაში ეს ყველა უფლება დარღვეულია და შესაბამისად ვცდილობთ, რომ თქვა ჩვენი იურისტების, სოციალური მუშაკების, ფსიქოლოგების დახმარებით, რომ ეს მინიმუმ შევამცობოთ ეს რეალობა, რაც ამ წუთას გვაქვს. ხო, აი აქ ნამდვილად იკვეთება რაღაცაზეთ მენტალიტეტი და ის წარმოდგენები, რაც საზოგადოებაში არსებობს მათ მიმართ, უხეში და ცუდი წარმოდგენები. რას მისცემს გენდერული კუთხით წინ გადადგმული ნაბიჯები საქართველოს? მე როგორც ვთვი სტატისტიკის მიხედვით, აი აბორტებს რო შევეხოთ, იმის გამო, აი არასასურველი ფეხმძიმობა, იმის გამო რომ არ დაიბადოს გოგო, დაუშვათ ძალიან ბევრი ნაყოფი ხდება აბორტის მსხვერპლი. რას იტყვით აი ამ მიმართულებით, ეს რამდენად მოგვარებადია და რა თქმა უნდა ნაბიჯების გადადგმა შეიძლება ამ კუთხით? მოდი ესე ვთქვათ, ესეთი რაღაცა, ზოგადად აბორტი არის ქალის უფლება, მაგრამ ეხა სელექციური აბორტი, ეს არის ძალიან უხეში ჩარევა საზოგადოების მხრიდან, იქიდან გამომდინარე, რომ შეიძლება ეს იყოს, არ არის აუცილებელი, რომ ეს იყოს არასასურველი ოსრულობა, როგორც შენახსენე. ანუ შეიძლება ოჯახი გეგმავდეს, ყავდეს ორი შვილი და გეგმავდეს მესამე შვილს, მაგრამ ეს მესამე შვილის სქესი შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი და გამსაზღვრელი იყოს ამ ოჯახის კეთილდღეობისთვის და ამ ქალის სამომავლო სტატუსისთვის. ამ შემთხვევაში ეს აბორტი საერთოდაც არ არის ქალის არჩევანი პრობლემა. ამ შემთხვევაში ეს არის ეს ვთქვათ ძალადობრივი აქტი ქალის მიმართ, როდესაც ის არის იძულებული გაიკეთოს აბორტი მხოლოდ იმის გამო, რომ მასში ვთქვათ სასურველი ნაყოფი, ვერ სქესის ნაყოფი ვერ განვითარდა. ეხა ეს ბიოლოგიის საკითხია და ძალიან კარგად ვიცით, რომ ქალების სქესზე არა ვართ საერთოდ პასუხისმგებლები და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ ეს როგორზე გადავდოთ, ეს არის სელექციური აბორტი საქართველოს ძალიან ესე ვთქვათ ძალიან ცუდი სტატისტიკა აქვს. იქიდან გამომდინარე, რომ მოდი ვთქვათ, ესე 2-13 შემთხვევაში გოგოს ყოლა არ არის სასურველი ტენდენცია. აქ ისევ და ისევ მომდივართ საზოგადოებრივ მენტალიტეტთან, აქ ისევ და ისევ მომდივართ სწორედ იმ დამოკიდებულებებზე ქალის მიმართ, როცა აი როგორ გითხრათ, აი ფასი საქართველოში ყველაფერს ცდილობენ დაადონ ფასი. და ქალის სიცოცხლეს და ქალის არსებობის ფასზე ჯერჯერობით ვერ შეთანხმდნენ. ანუ ხა მამაკაცებმა რაღაცა თავიანთი კაცობის გამსაზღვრელად მოიფიქრეს, რომ აუცილებლად ბიჭი უნდა ყავდეს შვილი და ამითი შენი თქვა საზოგადოებრივი ავტორიტეტი და საზოგადოებრივი მდგომარეობა უმჯობესდება და
ვერ გავითავისეთ ჯერ კიდევ ის რომ შვილი არის შვილი ხო რა მნიშვნელობა აქვს სქესმის და რა მნიშვნელობა აქვს მის იდენტობას და რა მნიშვნელობა აქვს იმას თუ თავს იგი მერე როგორ დააიდენტიფიცირებს ხო ანუ მიმღებლობა ამ შემთხვევაში მშობლის ესე ვთქვათ ვალდებულებაცა და მოვალეობაც არის აქედან გამომდინარე ქალი აი ძალიან მარტივად მინდა რომ ავხსნათ და ცოტა იმიტომ მიჭირს სასურველი სიტყვების მოძებნა რომ აი ნახე ქალი თავისუფალი ვერ არის მის არჩევანში ხო იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მე ვიცი მაგალითად რამოდენიმე შემთხვევა როდესაც გოგონებმა დამალეს გარკვეულ ვადამდე სქესი თავიანთი ნაყოფის იმიტომ რომ იცოდნენ თვითონ რომ იყო გოგო იცოდნენ რომ ოჯახში ამაზე წინააღმდეგობას გაუწევდა და სპეციალურად დამალეს იმიტომ რომ არ ეიძულებინათ გაეკეთებინათ აბორტი და ზოგადად რა არის ისეთი და შვილების ყოლაც კი ჩვენს ქვეყანაში ესეც ცუდი მენტალობის გავლენის ქვეშ რაღაცნაირად ძალიან სავაჭრო თემად გახდა რა იმიტომ რომ რაღაცნაირად ესეც ქალზე ტყდება რომ აი რანაირი ქალია ერთი ბიჭი ვერ გააჩინა ნუ აი ძალიან ცდილობს ხოლმე ჩვენი საზოგადოება თუ რაიმე დააკნინება არის შესაძლებელი ამ შემთხვევაში ყველაფერი ქალზე იყოს. ახლა კიდე ერთი სტერეოტიპია ესეთი რომ როცა საუბრობენ იმაზე რომ თუ შვილი ესე ვთქვათ გამოგადგა და კარგი გამოვიდა მამის დამსახურებაა და ისეთი мама ყავს და რაღაცა და თუ ერთი ფეხი გადაუძდაო ფუნცებ დედის ბრალია და დედამისი სად იყურებოდა ამ დროს თორე მამას რო ვალდებულია რომ და ზრდაში მიიღოს მონაწილეობა ეს კომპონენტი ჩვენ საზოგადოებას რჩება ხოლმე ყურადღების მიერ. ძალიან ხშირა დავიწყდება. მოდი ანუ რაღაცნაირად გამოწვევ მიზეზებზე რო ვისაუბროთ, ერთ-ერთზე ჩვენი წინა გადაცემა ეხებოდა ნაადრევ ქორწინებას. ანუ ახალგაზრდები როდესაც ნაადრევად ქორწინდებიან, მაგალითად საუბარი მაქვს ამ შემთხვევაში გოგოს ჭრილში, ისინი ვერ იღებენ შესაბამის განათლებას, მომავალში ვერ უზრუნველყოფენ საკუთარ თავს და იძულებულები არიან დამოკიდებული იყვნენ მოძალადე ქმარზე. ანუ თავიდანვე ძალიან ხშირად ეს ესე ნაადრევი ქორწინება არ ხდება იძულებით, ან ხდება იმით, რომ ქალი და გოგო არის იმისთვის, რომ მან გააჩინოს შვილები, აღზარდოს ისინი და იყოს ოჯახში. შემდეგაც კი რაღაც ნაბიჯების გადადგმა იმისთვის, რომ კონკრეტული ინდივიდი, ადამიანი, ქალი განვითარდეს, რაღაცნაირად მორალურად ცხუდავენ, რომ აი დედა აუცილებელია ოჯახში იმისთვის, რომ ბავშვი გაიზარდოს კარგად, ის ვერ იმუშავებს, რომ შვილებს დააკლდებათ დედის ხელი, ესე ვთქვათ, აი ამ კუთხით რაღაცნაირად ზრონება, აი თვით განათლების ცნობიერების ამაღლების დონე, აი ამ კუთხით რა ხდება ჩვენს რეგიონში. რა არის ისეთი ადრეული ქორწინება, ეს არის კომპლექსური და მასშტაბური პრობლემა. ადრეულ ქორწინებას ძალიან ბევრი ესე ვთქვათ შემდეგ ცუდი შედეგი შეიძლება მოყვეს. ეს არის თუნდაც ეს ადრე შექმნილი ოჯახები და ადრე და ესე ვთქვათ განქორწინებების რაოდენობა მომატებული. ქალის რეპროდუქციული ჯანმრთელობა ამ შემთხვევაში ინგრევა, ხო? და ზოგადად კანონმდებლობის თვალსაზრისით 18 წლამდე პირთან ქორწინება იგრძელება კანონით, ანუ ეს უკვე დანაშაულია და მიღებული არის და ამ შემთხვევაში კანონიც უნდა ვიცოდეთ და ესე ვთქვათ თუ ოჯახის მხრიდან არის ამაზე იძულება, აუცილებლად გოგონა უნდა გააკეთოს ამ შესახებ განაცხადი. და მაგრამ აქ რა არის ისიც ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი ის რომ ჩვენ სკოლებში და თუნდაც არაფორმალური განათლების კერებში ძალიან იშვიათად არის ხოლმე საუბრები სექსუალური განათლების შესახებ. არა და ძალიან მნიშვნელოვანი არის სკოლებში სწორედ ისწავლებოდეს სექსუალური განათლება, რა მნიშვნელობა აქვს ქალის რეპროდუქციულ ჯანმრთელობას, ზოგადად რა გავლენები აქვს ქალის ჯანმრთელობაზე ამ პროცესებს, იმიტომ რომ ნაადრევი მშობიარობა, ეს ადრეული ესე ვთქვათ სქესობრივი რაღაცები ძალიან ბევრი ფაქტორი არის, რაც ჩვენს ჯანმრთელობაზე უარყოფითად მოქმედებს და შემდეგ უკვე დროთა განმავლობაში ეტაპობრივად ეს ირჩევს თავს, თუნდაც მენტალური და ფსიქიკური თვალსაზრისით, რომელზედაც ზოგადად არ უყვარს ხოლმე ჩვენ საზოგადოებას საუბარი იმ ემოციურ ფონზე და განწყობებზე, რაც გვაქვს ხოლმე, ხო? იმიტომ რომ ამ შემთხვევაშიც ეს არამხოლოდ ქალების, არამედ ზოგადად კაცების პრობლემაც არის საქართველოში, ჩემ პირად დაკვირვებით და სტატისტიკაც ამაზე მეტყველებს, რომ ჩვენ არ გვაქვს ემოციური ინტელექტი. ანუ არ შეგვიძლია ემოციურ დონეზე ვისაუბროთ ჩვენ შინაგან განწყობებზე და ჩვენს შინაგან გრძნობებზე, იმიტომ რომ ადამიანს რომ ვეუბნები რას გრძნობ, კონკრეტული გრძნობის დასახელება უჭირს.
Ho, da, și să vă mișcăt mereu cu ei, își rogăgând să gândesc la asta, chiar mișcăt tot amobară, augusta ojăchi, mai să avem de bule psoi gosteida, și să vă mișcăt, e supromot cu ați disem gogos, ho, dar garda mișcăt, chiar mizală do bis practicul își chiba u promet, ce am zămetit să bunie să, cum să cunoaște organizația, să mușeam să mizală do bis supram calib, dar dar își rom economicul demu, ide bloba calib sara, cu tine robot ce năxende, maslat mere mijăc ule bigarian, mizală de dastanda, mere psiholog Ia și se mușa obski de muzala distrus maximal urat stilops, misiism scherplist, ce paseba de angrios. Da, pe da, pe urt cam smere, ca să roi, șenar pisca că te barșe ghizelia, șenar peliarici, ai cu arsa sa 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 Akidan gamum dinare upromot schladi hteba da cabunie dami tahmeba albat da tavis muhri meri tuitans damateb zalian didi mushaoba aris merem skorb kalibtan saqiro am mdgomareobidan gamoviqant imtor rom me mqavs randomime beneficiari romtanats ai zalian didi khani mushaobit kholod imis gazrebaze ro is ariqo damnashave imaši rom situaze iqo ojakhuri zaladobis mskhvarbi imtor es gogo mudmivat tvlida ro ai martla rom ikneba uketesad gameketebina ragatsa sheileba is ar gabrazebuliqo magram es mudmivad aris ra imtor kha idealurad veravin verapos ver vakateb da amis gamo kha aravin ar unda mundges da chemze ar unda izalados Cicimc, ora da, nișna ro, zalien șira da, teba isero, adam e nebit zalien cuian, iezreben, am sa ertot veri iezreben, imas ro, cerc, asta e scherplobis, tanahuatski, zalien din problema, șerșem tuași calebi, am sa arhicom în holme norma, dimitorot, ki tametua, saci mai lim cemak, marmaki, irsi, avem dimitorot, saci mai lim cemak, cer, irueli etape, e zaldobis, tanahuari, uelazar tuli holme, am șem tuobistros, racimem conia. Da, zaladobis tanahuis, ce am negat, hteba holme modzaladis ca martleva, imitro, mki, me vihavi, imitro, se tavim sahuri, imitro, taba da videne se guzrtien, modi, zale, ajde, martva șori dan da da vic, ot, idkua, hora, ukvero, bahri sa sa gedan, da, ki, ikidan, roca, bahri, guastavlien, ro, ai es, gogo sa kme, izbici sa kme, șen amperi sa tamașu, ti tamașu, șen imperi, șen esroli, da, șen esroli, șen esroli, ai ikidan, moholabuli, ai ikidan, itzreba, es problem, bezustad, numere sahli, da, Radgan practicosi var isau ese practicul mkharaze visaubre anu imaze im shemtkhovze rats mkonia khshir shemtkhovshi tvkat aris kholme ro ეს ქალები გარდა იმისა, რომ ვერ ხედავენ ამ ძალადობას, როცა დაინახავენ, მერეც უჭირთ ნაბიჯის გადადგმა და ეს არის იმის ბრალი, რომ აი ვერ ხედავენ შორულ პერსპექტივაში რა უნდა იყოს. ვთქვათ, გადადგა ნაბიჯი და მოვიდა ჩვენთან კრიზისულ ცენტრში, აი მერე რა ხდება? წავიდა თავშესაფარში, მერე რა ხდება? საერთოდ ძალადობის მსხვერპლებს ახასიათებთ ხოლმე ამას ეძახიან, რაც შეძენილი უსუსურობა, ესე შეიძლება დავარქვათ, როდესაც დიდი ხნის განმავლობაში ქალი არის ძალადობის მსხვერპლი. Ის იჯერებს ნელ-ნელა რო არის უსუსური, არაფრის გაკეთება არ შეუძლიათ, სრულიად უსარგებლოა ამ სამყაროსთვის და მოკლედ ამ მსგავს რაღაცებს. Და ეს არის ყველაზე მთავარი პრობლემა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თქვა მათ არ შეუძლიათ შვილების გადარჩენაც კი იმ დროს როცა ხედავს რომ ისი ქმარი ძალადობს მათ შვილზე, ამ შემთხვევაშიც ამ შეძენილი უსუსურობის
gamo, vert fizicur, vert emoțiur, vert veraner, ținagam de gobe, vert oenholme, modela de adamienes. Ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ყველა ქალს უნდა ახსოვდეს, რომ არც ერთი ქალი არ იმსახურებს ძალადობას პირველ რიგში და ყველა ქალს აქვს რაღაც ძალა. Ამ ხშირად გამიგია ხოლმე, რომ აი ვიღაცამ რო გადადგა რაღაც ნაბიჯი და უკვე გამოვლილი აქვს ძალადობა და ეხლა რაღაც რეალიზებული ქალია, სხვა ქალებისგან ხშირად გამიგია, რომ აი ეს იმიტომ, რომ მას ძალა ჰქონდა და იმას ძალა აქვს და ძლიერია და ამ დროს სულაც არა, ყველა ქალში არის რესურსი იმისთვის, რომ მოძალადეს, გაუწიოს წინააღმდეგობა. Უბრალოდ მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ, როდის არის, აი როდის უნდა შევწყვიტოთ, ხო, ეს ყველაფერი უკვე ვახსენეთ. Ხშირად ყოფილა ქალები იმ დონემდე ითმენდნენ ძალადობას, ბოლოს ეს ყველაფერი დამთავრებულა ან მკვლელობით და ან თვითმკვლელობით, ხო, ძალიან ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ხშირად გვესმის ეს ყველაფერი და ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ვიცოდეთ პირველ რიგში, რომ გვაქვს წინააღმდეგობის გაწევის ძალა და პლუს ამას ჩვენს ირგვლივ არიან ადამიანები, ვისაც შეუძლიათ, რომ გვიშველონ. Შეიძლება იყოს მეზობელი, შეიძლება იყოს ნებისმიერი ორგანიზაცია, შეიძლება იყოს სამართალდამცავი ორგანოები, ან უნდა ვეძებოთ მოკავშირეები. Მოკლედ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, გარდა იმისა, რომ ჩვენ თავში ვიპოვოთ პირველ რიგში ძალა. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონიც, თქვენს ორიოდე სიტყვით რაღაც რეკომენდაციები, რომ მისცეთ, ისე ვთქვათ, გზავნილი ქალებს თქვენი. Რა ვიცი, რეკომენდაციის მიცემა ცოტა ძნელია, უბრალოდ აი როგორც წარმოთქვა, ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი შევაფასოთ ჩვენი მდგომარეობა და დავინახოთ ზუსტად ჩვენი თავი, იმიტომ რომ რა არის იცით, ყოველთვის მუდმივად დამნაშავე ვერ ვიქნებით. Რა, მოდი აქედან დავიწყოთ ის, რომ რაღაცაზე ჩვენ რო სულ ჩვენ რო გვადანაშაულებენ ქალებს, ხო, სიტყვაზე, ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ ყველაფერში ყოველთვის დამნაშავეები არ ვართ, ხო? Და აქედან გამომდინარე, პირველი რაც უნდა ვთქვათ, ეს არის, რომ ხმამაღლა ვუთხრათ მოძალადეს, რომ მე ეხლა აქ არაფერ შუაში არა ვარ. Და აუცილებელია, რომ ვიცოდეთ ის, რომ ჩვენ გვყავს ადამიანები, ვისაც შეუძლიათ მიმართონ. პირველ რიგში ეს არის 112, რომელზედაც უნდა დარეკონ და გამოიძახონ უნდა სამართალდამცავი ორგანოები. მეორე არის ძალადობის ცხელი ხაზი. აი, არ ვიცი, ძალიან ბევრი სამაშველო რგოლი არის, დღეს მთავარია თვითონ გადადგან პირველი ნაბიჯი. იმიტომ რომ ის, რომ სიტყვაზე მე ხა 4 შვილი მყავს, მე ხა 3 შვილი მყავს და მე ხა ოჯახს ვერ დავანგრევ და მე ხა ამას ვერ ვიტყვი, ხო? აი, რა არის იცით, ყველა ეტაპზე, ხო, რაც არ უნდა მოხდეს, ხო, ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ხალხი ისე მიეჩვია ამ პროცესებს, რომ ფემიციდშიც კი ქალებს ვადანაშაულებთ. აი, რამდენი საშინელი სტატისტიკა არის ბოლო ამ 8 თვის განმავლობაში საქართველოში, ქალები მხოლოდ იმიტომ მოკლეს, რომ ქალები იყვნენ, საშინელი ფემიციდის შემთხვევები გვაქვს და ამ შემთხვევაშიც თქვეს, რომ ქალები იყვნენ თვითონ დამნაშავე, თორე აბა ეხა გადასარევი ბიჭი იყო, მეზობლები გამოიყვანეს, მე სალაპარაკოთ და ამიტომ ვიცოდეთ, რა ამ შემთხვევაშიც ბოლომდე მაინც ქალებზე შეეხოთ სამეხელს და ამიტომ ქალებმა ვთქვათ არა, ქალებმა ვთქვათ, რომ მეტი აღარ შეგვიძლია გვეყოფა, დავიწყოთ უკვე ცვლილებები და პირველი რაც გავაკეთოთ, აუცილებლად განვერიდოთ ამ გარემოს, არის თავშესაფარი, არის კრიზისული ცენტრი, არის ახლობელი მეგობარი, რომელსაც შეუძლია შეგიფაროთ და შემდეგ უკვე ერთობლივად დაგეგმოთ როგორ უნდა იმოქმედოთ. Კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ჩვენ კი მომავალ ხუთშაბათამდე დაგემშვიდობებით ისევ და ისევ საინტერესო თემებით. დიდი მადლობა შენ. დისკუსია ახალგაზრდების საჭიროებებზე რადიო ათინათის ეთერში. გადაცემა მომავლის თაობა. გვისმინეთ, გვიყურეთ და იაქტიურეთ Facebook-ზე. ან დაგვირეკეთ 571-07-1059. ყოველ ხუთშაბათს 16 საათსა და 15 წუთზე. შემოგვიერთდით და დავიწყოთ ცვლილებები ერთად.